გამარჯობათ, მოგესალმებით. მე დღეს ამ ვიდეოში გაჩვენებთ თუ როგორ უნდა ჩავაგდოთ IMAX-ი ჩვენ სერვერში, საკუთარ სერვერში. ამისათვის ჩვენს დაგვჭირდება ფირეზილა და ასევე გასწავლით ამ ვიდეოში ადმინის მიცემას საკუთარ თავზე, ანუ ზოგი ქმნის სერვერს და თავის არ აქვს ადმინი თავის თავს და ეს ალბათ ზოგის ძალიან დიდი პრობლემაა ეს და გაჩვენებთ ეხლა მას. ანუ ამისათვის საჭიროა IMAX-ის ჩაგდებისთვის საჭირო არის რომ გვქონდეს ისა სერვერი გამორთული. ანუ ფილეზილა ჩავთავთ ფილეზილას. ფილეზილა აუცილებლად უნდა გვქონდეს რომ IMAX-ი ჩავაგდოთ. ანუ ეხლა მე არა მაქვს სერვერი, უბრალოდ ჩემ მეგობარს აქვს და ვთამაშობ მე კალაშაზე, კალაშის სერვერზე, საერთოდ იქ არ შევდივარ, იმიტომ რომ კალაშა ძალიან მაგარი სერვერია, IMAX ძალიან მაგარი აქვს. აი ეხლა აქ უნდა ჩავწეროთ IP. მე დამავსოლებული მაქვს და ამიტომ აღარ ვაკოპირებ და ჩვეულებრივ ვთავ. ანუ ახლა აქ ჩავწერთ IP-ს, მაგრამ ბოლომდე არ ჩავწერთ, აი ესე მთავრდება. ესე მთავრდება, მაგრამ ეს უნდა წავაშოროთ. შემდეგ ბოლოში რაც ის უნდა იმია პოლზოვატელში ჩავწერთ და პაროლში ჩავწერთ, მოიცათ. ჩავწერთ აქ პაროლს. ანუ ეხლა მე არა მაქვს, ანუ არ ირთვება, რადგან ინტერნეტი არა მაქვს ეხლა, ანუ ინტერნეტი კი მაქვს, უბრალოდ Wi-Fi აი არ აყენია და სხვა კომპიუტერით ვარ შემოსული მე. და ამიტომ აქ ნაშვებით, აქ ანუ აქ ეხატება თუ IMAX-ი არის ჩაგდებული და არ არის IMAX-ი გაფუჭებული, აქ ეხატება აი რაღაც პაპკები იქნება და სხვა რაღაც ისინი რა და ჩვენ ეხლა ისა თუ გვინდა რომ IMAX-ი ჩავაგდოთ, მაშინ ამ ყველაფერს ამოვშლით, ანუ delete-ს მივცემთ და აქ კიდე როცა ნული დაიწერება, ესე იგი ყველა პაპკა ამოშლილი არის. და როცა ან ყველა პაპკა ამოშლილი იქნება, ჩვენ ჩავაგდებთ IMAX-ს. მე მაქვს IMAX-ები, აი მოცათ ერთ წამი დამელოდეთ. მე მაქვს აი ბევრი IMAX-ი. აი და მაგალითად აი cheap. შევალთ აქ. ცოტა ხანი დაველოდოთ. აი შევალთ აქ, ავიღებთ ესე ამას მოღვნიშნოთ და ჩავაგდებთ ფილეზილაში. ეხლა მე ფილეზილაში ვერ ჩავაგდებ, რადგან ინტერნეტი არა მაქვს და არ არის ფილეზილაში შესული და ამიტომ ვერ ვიზამთ. და ჩავარდება თვითონ და როცა აქ ფილეზილაში როცა ჩააგდებთ აქ და აქ ნული დაიწერება, ესე იგი ყველა ფაილი ჩაგდებულია და IMAX-ი თვითონ ჩაგდებული არის. და ამის შემდეგ, როცა ჩავაგდებთ და ნული დაიწერება, სერვერი უნდა ჩავდოთ და ჩვეულებრივად IMAX-ი დაყენებული იქნება. და თუ გინდათ რომ IMAX ქონდეს სწრაფი ჩამწერი, ანუ ხალხი ვადულად შემოვიდეს, მაშინ უნდა მიმართოთ თვითონ ჰოსტერს, ვინც დაგიჰოსტათ სერვერი. ეხლა შეხება, ანუ მე მაქვს ბევრი IMAX და ვყიდი იაფად. კიდევ მაქვს ისა სკულჰაკი არის ფეიკი, მაქვს ისა ქვია, ანუ ეს IMAX killer მაქვს. ეს არის ისა killer 13 წერია, მაგრამ ისა რა ქვია, ჯალის IMAX-ია, კალაშას IMAX-ი მაქვს, ჯალ ჩიპის IMAX-ი მაქვს, ისა მაგას პირები აქვს, ანტიბანიც მაქვს და ბანი ჰოპიც. ისა ბანი ჰოპიც. ეხლა გასწავლით ადმინის მიცემას. ანუ შევდივართ ერთ-ერთ IMAX-ში. ცოტა ხანი დავაპაუზებ, შევიდეს. აი შევიდა, აი ეხლა რა შევიდეთ. ეს addons-ი ბოლოში არის ჩემთან მოქცეული, მაგრამ ჩემთან არ იქნება, ანუ ფილეზილაში იქნება პირველი addons, აი ეგ ეწერება addons. იმ პაპკაში შევალთ addons, აი დავაწერთ, აუცილებლად უნდა მიპოვოთ addons იქნება. მერე ეს IMAX, აი იმაში შევდივართ, უნდა ვიპოვოთ ესეთი ისა პაპკა, რომელზეც ეწერება. მერე configs და აქ აი ისა user იქნება სულ ბოლოში. ბოლოში იქნება user და ეხლა ჩემთან ეგრევე შედის, დრო ვაწყაბებ, იმიტომ რომ არა ვარ ფილეზილად შესული. მესამეს დააჭერ და შევალ თვითონ აი ისა ადმინის მიცემაში. უყურეთ, აი ისა მთავარი ადმინები, ამ მთავარ ადმინებში ჩაწერთ IP-ს და ისა უყურეთ, აი აქ ხო წერია IP. IP-ს წავშლით, დავაკოპირებთ ჩვენ IP-ს და ისა ქვია ჩავწერთ. ჩავწერთ და შემდეგ აი როცა იქნება, ესე დავაჭერთ და დამახსოვრებას მივჭერთ. მე ნუსახურიანს მივჭერ, რადგან არ მინდა რომ დავამახსოვრო. ასე აქ არის უკვე იმუნიტეტი, იმუნიტეტი ვის გინდათ რომ გქონდეს, რეზერვაცია, IMAX კრიტიკია, IMAX ბანი, IMAX ლეი, IMAX მარკი, IMAX ქვარ, ეს სახელი შეიცვალა ქვარ, IMAX გ ეს არ ვიცი, სეი არის თეთრად რო წერს, IMAX ვოტე, აი ვოტე შეცვლა, ანუ ვოტე პირიქით შეცვლა არ არის, მაპი შეცვლა. ეხლა აქ პაროლი შეცვლა ანუ კონის პასვორდის, მე არ დავამახსოვრებ ეხლაც. და აი მოდელებს განახებთ, ეგრე ეხლა როგორ უნდა ჩაყაროთ მოდელები კი არა და მაპები. აი იქ იქნება ისა მოდელს, აი მაპს. ამ მაპში უყურებთ რამდენი მაპი ისა აყრია აქ და ჩვენ შეგვიძლია ამოვიღოთ ესე, მაგალითად ჩვენ შეგვიძლია ეხლა შევცვალოთ სახელიც, აი სახელი renames მივცემთ და წავშლით ეხლა და რასაც მინდა მივცემ, აი მე ისე ჯ ჯაილ ჯაილ ხ მ ფ ფ ფ მივცემთ ხ მ ფ ფ-ს. ანუ აქ თვითონ თქვენ მიხვდებით რა უნდა გააკეთოთ და მე არ მინდა ეხლა რომ სახელი შევცვალო. ეხლა და ჩავაგდებთ ჩვეულებრივად მაპებს თუ გინდა ამოვიღებთ, აი აქ ისა შეგიძლია ამოვიღოთ, აი სად ამოჩათ. Delete files, delete-ს მივცემთ და ეგ ამოვარდება თვითონ მაპი. ეხლა ესე და სო მორჩა. ვიდეო გაკვეთილი მორჩა და ვინც ვერ გაიგო სკაიფში დამამატოს. დამელოდეთ, აი იქ დავწერ სკაიფში, გიო, ნიკნეიმს ეხლა განახებთ. ნიკნეიმად ეგ ესე მეწერება ლეგენდ კალაში. მორჩა ვიდეო გაკვეთილი, დავდებ სხვა ვიდეოებსაც და რა ვიცი, გემშვიდობებით..